Ne ka imoge salmebit megobrebo. Ekha sektor shevedit. Uprosot sektors garetavart da zilav kasapas. Ekha sana mikseri mova da agvianes mikses. Odi eset metod gasavlis rogo gavau tabuki ro gavkhadot dasapas da mikseris garashits. Anu tu mikseri ar gavt an tu ar gavt satseri. Aset gomaleobashi chegizia ro ასეთ გომარეობაში მდგომარეობა შეგვიძლია რომ ფაფუკი გავხადოთ ჩვენი გასაკვები აი ესეთ გომარეობაში გავხადოთ ხელით აი ესეთ გომარეობაში აი ესე ფაფუკი თუ საცელი გავთ რა თქმა უნდა კაია მაგრამ თუ არ საცელი ასეთ გომარეობაში რომ დაამუშაოთ ება ფაფუკი. ეხლა მექნება 2 თევზზე დაძლა მეგობრებო, უფრო 3 თევზზე. მექნება ვარდნაზე. იმიტაცია მექნება ვარდნის ტიპივაზე და გამოვიყენებ. აი ვახსენებ ხოლმე რომ უნდა ვითევზაო ვარდნის იმიტაცი ტიპივაზე. ხოლმე ტიპივი შეჯიბრია, რა თქმა უნდა. ეხლა ას ხურისო ხოლმე რა. ტიპი რო დაეცემა მაგ რაღაცობილი რო მონტაჟი მე გაჩვენებ. ხოდი ხავე ვჩვენოთ. აი მეგობრებო, ნახეთ. ეს არის კლუ მონტაჟი. ტიუტი ვარი კლუ მონტაჟი. ამას სიმძიმე, აი ეს პატარა ბურთულა ყოფნით. ამას მეტი ბურთულა არ ჭირდება. გრამაჟი 8 არის. ცალი ტიუტიო ჩავაგდოთ. აი ახამდე დგება. აი ახამდე დგება. აი ხარ ბურთულა რაც მივეცი. აქამდე უკეთდება, მეგობრო. აა, ტბაზე მინახავს რომ აი თევზაობენ და აა ვერ დავაყენე ტივტივა, ვერ დავაყენე ტივტივა, იძირება, ბურთი მივეცი, ჩაიძირა, ბურთი გამოვაკლე, ჩაიძირა. მეგობრებო, სათევზაო მაღაზიაში მიდიხართ. მოდი ესეთ რამე გეტყვით. ორი სტილი არსებობს ტივტივაში, ორი განხრა. არის ხრუ მონტაჟი და არის რია, ანუ სლაიდი. ფრაიდერი რომელიც ტყუია სიმატებს. რამდენი წაწერია, მაგრამ აი ამას როგორ წერია 8 გრამი, ეს ნახეთ მეგობრებო, ამას აქ თავის შეხედე. ამას აქ თავის სიმძიმეები. ეს არის კრუ მონტაჟი, ეს უნდა იყოს დაფიქსირებული. ეს არ უნდა მოძრაობდეს მეგობრებო. და არ უნდა ჩადიოს რადიო, ეს უნდა იყოს დაფიქსირებული ძუასი, როგორც აი ეს. ნახეთ. აი, ნახეთ, დაფიქსირებულია. ძუასი დაფიქსირებული და არ მოძრაობს მეგობრებო. არ მოძრაობს, არ უნდა იმოძრაოს. კრუ მონტაჟია რა, რომელიც ტივტივაც ფიქსირდება ძუაზე, კრუ მონტაჟი ეწოდება. მერე მოდის პატარა ბურთულა, აი ეს პატარა ბურთულა მოდის. მერე ეს უცარიელია, აი ეს უცარიელია მეგობრებო. ეხლა როგორც გაჩვენებთ, თორე უკვე მონტაჟესა, უკვე გადავალთ, ხო, პროცესში უკვე ამას უკვე 2 მეტრას მიცეს ეხლა. და უკვე ვარდი იმიტაციას მიდა როგორ. ტივტივა ვარდება, შუძული დასაკვები, ტივტივა ვარდება, შუძული დასაკვები და როგორც ფიდერზე თევზაობ, ისე ვითევზაობ ტივტივას. მერე მოდის პატარა ბურთულა, დამხარე ბურთულას ვეძახით. ეს იმიტომ რომ საფყურე ჩაგვიტაროს მეგობრებო. ეს არის ახლა გაჩვენებს სპორტულ წყობას. კლასიკური ჩვეულებრივი ტივტივის მონტაჟი სპორტში დაუშვებელია და არ არის დაუშვებელი. მოკლედ მოდი ავად ფოტოზე გაჩვენოთ რა შამაიაზე მაგაცა რა თქმა უნდა ამ ჯოხზე მექნება შამაიაზე მაგ მეორე ჯოხს რომელიც მექნება 7-10 მეტრში მექნება დაკვებილი უკვე ხრამულზე და კარჩალაზე მაგრამ რა თქმა უნდა დავამატო აი მაგ ვინც შეძლოთ მოკლედ დამასთან აი შეხედეთ როგორ დაგმართია ის თევზაობს ესე დაგმართია იგი 30 მეტრი აი ეს გაცხედავთ იგი დაგმართია 30 მეტრი ეს ბურთულებს რომ გააკეთეთ მაგრამ ბურთულებს ხო და არში ჩააგდო დაგმართია მეგობრებო და დაგორდება ჯერ აი აქ ნახეთ აი აქ გორდება აკორდება და წყალში ორმაგად დაგორდება მეგობრებო იგი ხო кайა წყალში ორმაგად დაგორდება ამის გამო თუ გინდათ ყვებოთ მე გირჩევთ რომ სული ფრაქციებით ყვებით ან
ქერით ან რაღაცა და რომელიც დარჩება ფიქერთი და არ დაკვირდება. ან სათიწილე მეც მეროდებია მეძახი. ან სათიწილე ღერგი ასე შემდეგ გამოიყენეთ. ამის ხომიდა რომ დაღმარზე არ აქვს მშობა სიონში იქნებით, ბაზალეთზე იქნებით, ჟინვარზე იქნებით, თუ ასე შემდეგ სადაც დამბა იქნება ის გაითვალისწინეთ რომ დაღმართია და გასაკვები. გასაკვებს მოგპარავთ. სინამდვილეში თქვენ გონიათ რომ ის ადგილი იკვება, მაგრამ სინამდვილეში იკვება 1.40 მეტრი, იქ მიდის და მის გორდება. ამის გამო გიჩენიათ რომ ახლა აი მე ივცემ ფიერ მასას და დაიკრებნენდა, ჩავალა დაიკრება იქ მოეფინება იქავრობას და ზები დაგია. ნახოთ. ეს დასაკვები. მონტადებულია ეს უკვე შამაიას, შამაიას. ეხლა მინდა. მოამზადოთ აჩხალები და ხრამი. ცოტა მოვზილა. ცოტა დავიტო ხამი და ბევრი. თან მოგეხსენებათ ეხლა ვინც პირველად მიყურეთ მეგობრებო, ძალიან გთხოვთ. გამოიწევთ ჩემი არხი რომ განვითარდეს. და უფრო ბევრი ვიყოთ, უფრო ბევრი ვიდეოები ჩავწერო, კარგავა წარმატებები. წარმატებები. და და გამიწავა, გამიწავა. აუ, ეხა გამიწნება ჯოხი. აი, თარსავე, მეგობრები, თარსავე. მოკლედ ესე დავიწყოთ. ცოტა გამოვიყენებ და აქ ახლოსში ვითევდავთ ამ დასაკვებით. ეხლა ვინც მიყურებს კიდევ ძალიან გთხოვთ რომ გამოიწოთ ჩემი არქი მეგობრებო. გამიცარდეს, უფრო მეწნი იყოთ. ეხლა რატო? აქ ჩვენ გვაქვს საცლი. ლიტრაჟობა მეგობრებო. აი ამდენიც მინდა იმდროს ვერ გავბოვიტან. პომირებზე ესე გავითვალისწინოთ. 15 ლიტრაა დაშვებული და ეს დასაკვები, ეს დასაკვები. ჭიეთ, დაწყვარეთ. არ უნდა ასწეს 15 ლიტრას. აი ლიტრაჟობა აწერია და მაგას არ უნდა ასწეს. ეს თავი ამოგიტან ხარ. აი, გაგი მომეწონა. უკვე დალაგდე მეგობრები, გადაარიან უკვე. სუკაში უკვე საჭი ჩამოივლის. საჭი ჩამოივლის სუკაში და მე შეგვიმოწვეს ბადებს და ასე შემდეგ ყველაფერს რა. დაუშვებელი არის რა, მე ხა ისეთაც გამოცილი ხალხია, უკვე ძველი კადრებიც ძალიან ბევრი. აქ არხება ხომ ეს დაასაურდა ასე შემდეგ, მაგრამ წესი წესი უნდა აი მოჩვენოთ წესს. მოკლედ, ავედი და დროები შემოგეესწებით უკვე, შევეცდები რომ მარტო ვთქვი სექტორში და შევეცდები რომ ძინა კამერით გადავიღო ფილმს ამოყვანა და რეაქცია. აი, წავით.